მოდელზე საუბარს აზრი არ აქვს, იქიდან გამომდინარე რომ ერთი კაცის რომ აღმოჩნდეს, სულ რომ დავეთანხმოთ ყველანი ერთად გავგვიჭირდეთ და ერთი კაცის აღმოჩნდეს, რომელიც გაასაჩივრებს ყველამ ყველაფერს საკონსტიტუციო სასამართლოში, 100%-ში მოიგებს დავას და ეს შეიძლება მოხდეს არჩევნებამდე, არჩევნების შემდეგ და ანუ ქაოსია ეს ქვეყანაში. ეს ბუნებრივი არასერიოზული თემაა აბსოლუტურად, გერმანულ მოდელზე საუბარი და მის თავსებადობაზე. სხვათაშორის დღეს ამაზე ეს მესიჯი ცოტა გვერდით გაწიეს და სხვა თემებზე იყო საუბარი. ვერავინ დაგვაბრალებს, რომ ჩვენ არ შევდივართ დისკუსიაში თუნდაც ასეთ დესტრუქციულ ოპოზიციასთან, შევდივართ დისკუსიაში, მაგრამ დისკუსიის საგანი უნდა იყოს თავსებადი კონსტიტუციასთან.